თბილისი, გამარჯობა. Yeah. Yeah. მე ვიცი ხშირად გულს გგებ, ვერ შედიც რემი, მე ძალერს ვერ მსვლის. შენ ჩემ ცხოვრებას უსმენ, მე ვცხოვრობ როგორც მესმის. რა ვქნა დღეს ამჯერ არ შემითავის. სხვებისაც რა გითხრა, გულის სიღრმეში გრძნობა ისევ არის, მაგრამ იმედი გაგვიქრა, ჯერ არ მოვსულარ და უკვე მივდივარ. თითქოს აგიტოვე ჩემი ერთი ნაწილი. შენ გგონია რომ მშვიდი ვარ, სინამდვილეში ვარ დაცლილი. ალბათაც ერთია ბედის ზერა, წერილების მაგივრად ისე მიწევს ლექსის წერა. თუ ამას წაიკითხავ და ავტორს არ იკითხავ, ხელს ვაწერ, მუდამ შენი ბერა. მითხარი რომ გახსოვარ, რა ისე ვფიქრობ ჩემზე, ჩაიფიქრე სურვილი იმდან ადრე რომ ვიყო გვერდზე. მითხარი რომ თბილისი, გამარჯობა! ბედნიერი ვარ რომ ერთი წლის შემდეგ ჩვენ ისევ ერთად ვართ, ეხლა უფრო ლაღ და თავისუფალ პირობებში. ჩვენ ამ ტურნეს მანძილზე მთელი საქართველო შემოვიარეთ თითქმის და თითოეულ რეგიონში ძალიან ლამაზი წუთები გავატარეთ და დიდი მადლობა მათ ამისთვის. მაგრამ ჩემი თბილისი ყავს სულ სხვა! მე მინდა გითხრათ რომ არასოდეს ვერ კვეოდი პოლიტიკაში და სიმართლე ვთქვა, არც ახლა ვერ კვევი. მე ყოველთვის ვიდექი, ვდგავარ და ვიდგები იმ ადამიანის გვერდში, რომელიც ჩემთვის არის ყველაზე საამაყო და სამაგალითო პატრიოტი, რომელიც ჩემი ერთადერთი გმირია, ჩემი ყველაზე საუკეთესო მეგობარი და საუკეთესო მამა. თუ გინდა რეალურად გაიგო რა არის სამშობლო, აუცილებელია განიცადო საფრთხე მისი დაკარგვისა. 2 წლის წინ ამ სიტყვებით მოგმართეთ. დიახ, ჩვენ ეს საფრთხე გავიაზრეთ, მოვახერხეთ და საქართველო შევინარჩუნეთ. ახლა კი დადგა დრო ღირსეული ცხოვრების პირობები შევქმნათ. ვაშენებთ ჩვენი შთამომავლობის ბედნიერი მომავალი და ამით მივაგოთ პატივი ჩვენს წინაპრებსაც. მათი მხრებით აქამდე მოტანილ ჩვენს უძველეს ისტორიას. მე როგორც ამ ქვეყნის შვილს მიმაჩნია რომ ვალი ჩემი სამშობლოს წინაშე ჯერ სრულად არ მომიხდია. ამიტომაც ვრჩები ჩემს ხალხთან ერთად, ხალხთან, რომელიც მე უზომოდ მიყვარს და მზად ვარ ჩემი ცხოვრების შემდეგი 20 წელი ჩვენი ქვეყნის საქართველოს გაძლიერებას მოვახმარო. საერო საქმე პირად საძირავად გავიხადო და ეს 20 წელი მთელი ძალისხმევით სამშობლოს კეთილდღეობას ვემსახურო. მე ვდგავარ იქ, სადაც ჩემი ხალხია. ჩვენ ვართ საქართველო. ქართული ოცნება, ქართული ოცნება, yeah. თავიდან თბილისი თქვენი ხო არ მესმის? თავიდან ფეხებამდე ქართული. სადაც დგას ჩემი ხალხი, იქ არის ჩემი ადგილი. ცუდი თუ კარგი, მე სულ ვიყავი ნამდვილი, ადვილი არ არის ასეთი ქვეყნის ღირსეული მშვილობა, როცა დაიცა მტერი, ყველას მოუნდა გმირობა, სიმართლე ყველა ვიცოდა, დღეს დამაღვი შენ სხვას შორს, გვიან ვიდრე არასდროს, ყველანი დავდგეთ ერთად, 41 ერთ ხმად, დამთავრდა შიშის დრო, ერთადერთი მიშის წინ დარჩა თვითონ მიშიტო, ერთ დღეს ყველა წავალთ, მთავარია რას ავტოვებთ, სიცოცხლე წამია ისტორიასთან შედარებით. თავისუფალ ქვეყანაში არ გვაცხოვრებთ, მაშინ ამ ბრძოლას შევაგრძელოთ. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგათმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, ჩვენმა წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზავართ ჩვენ ვპატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ,. საქართველო ჩვენ ვართ. თბილისის სად ხართ? სიყვარული არ ვარ, შენ ყველას ვანდობ ყავს, ყველა ქართველს ვინც არჩევს ნამდვილს და ყავს, ყველა ახალგაზრდას ვინც განიცდის რა იქნება ხვალ, ყველა დედას ვინც შვილს ოთახში ღამე ვერ ხუჭავს თვალს, ყველა ემიგრანტს ვინც ლებია სახლში ბრუნდება, ყველა ჟურნალისტს რომელიც არ ჩუმდება, ყველა იმას ვინც სიმართლეს ემსახურება. ეს არის ვალდებულება და არა უფლება. ყველა იმ ძმას ვინც აფასებს ნომას, ყველა იმ დას ვინც მიყვება ტრადიციებს და არა მოდას, ყველა ხელობას ვისაც არ ნახავს გრძნობა, რაც გინდა ცნობადობა, თუ არ გაქვს ხალხის ნდობა, მე ვინც არ უნდა გავხდე, მოვდივარ ამ ქვეყნიდან, სულ იქნებით ჩემები, იმიტომ რომ თქვენი ვარ. თუ გიყურებ ზემიდან, ესე იგი გიცდი ხელს და დღეს ყველანი ერთნი ვართ, გამოვქინდი შენს. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგათმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, ჩვენმა წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. და შენ შვილო, ამ საქმეში უდიდესი წვლილი შეიტანე. შენი თანადგომით ჩვენ სამშობლო შევინარჩუნეთ და დღეს თავისუფალ ქვეყანაში ვცხოვრობთ. ახლა კი მშვიდად შეგიძლია გააგრძელო კარიერა. წახვიდე ამერიკაში და იქედან გაუკეთო საჩუქარი შენს სამშობლოს. გრემიც აჩუქოს საქართველოს. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგათმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენმა წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. თუ სამშობლო გიყვარს, მას ვერავინ წაგათმევს, ჩვენს გარეშე ისინი არ ნიშნავენ არაფერს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენმა წინაპრებმა ჩვენს გამო სიცოცხლე გადადეს, პატივი ვცემთ მშობლებს და გზა ვაჩვენოთ პატარებს. საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ, საქართველო ჩვენ ვართ. საქართველო ჩვენ ვართ. საოცარი ხალხი ვართ. ჩვენ მოვახერხეთ და დავებრუნეთ ჩვენი სამშობლო. ჩვენ მოვახერხეთ და აღვიდგინეთ ღირსება. საოცარი სიმტკიცე გამოვიჩინეთ ჩვენ და საოცარი ერთგულება და სიყვარული ჩვენი ქვეყნის. ეხლა დაგვრჩა კიდევ ერთი გონიერი ნაბიჯის გაკეთება, ძალიან დიდი მნიშვნელოვანი ნაბიჯის გაკეთება და ერთი დღის შემდეგ, ორი დღის შემდეგ საღამოს ჩვენ გვეყოლება ახალი ღირსეული პრეზიდენტი. ეს იქნება გიორგი მარგველაშვილი. მე ვიცი რომ გიორგი აქაა. გიორგი ესწრებოდა კონცერტს დღეს და ველოდები სცენაზე. ძალიან მაგარი კაცია გიორგი, იცოდეთ. ძალიან საყვარელი პრეზიდენტი გეყოლებათ. ის რაც დავკარგეთ, ყველაფერს აღიდგენთ გიორგის სიყვარულით. გიორგი იქნება ჭეშმარიტად თქვენი პრეზიდენტი. დღევანდელობასაც ესადაგება და ხვალინდელ დღესაც ესადაგება. დღეს ძირითადად ახალგაზრდები ხართ. ეს თქვენი პრეზიდენტი იქნება, თქვენ ბედნიერ ქვეყანას ააშენებთ მასთან ერთად. მე მახსოვს, როდესაც ჩვენ კიდევ გამარჯვებისთვის ვიბრძოლით, ყველა დიდ მიტინგზე ბერა თან გვაცილებდა და მე დღეს მინდა ბერას რომ მთხოვო იმ სიმღერის შესრულება, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვიათ, რომელიც გამარჯვების სიმბოლოდ იქცა. სანამ გიორგი მოგესალმებათ, კიდე მინდა შეგახსენოთ, ჩვენ საოცარი წლები გველოდება წინ. იწყება ჩვენი ქვეყნის აღორძინების ეპოქა, იცოდეთ, კარგად დაიმახსოვრეთ. თქვენ იქნებით მომსწრე და მონაწილე ჩვენი ქვეყნის აღორძინების. ჩვენ გველოდება ძალიან ბედნიერი მომავალი. მივესალმოთ გიორგი მარგველაშვილს. გიორგი, მოგესალმებათ. მადლობ ბიძინა. მოგესალმები თბილისო, მოგესალმები საქართველო. მე მიხარია, რომ ჩვენ ასეთი ბედნიერებით, ასეთი სიხარულით, ასეთი აღტაცებით ვასრულებთ ამ საარჩევნო კამპანიას. მე მინდა მადლობა უთხრა ბერას, იმიტომ რომ ეს საარჩევნო კამპანია იყო განსაკუთრებული, იმიტომ რომ ბერა მთელ საქართველოში დადიოდა და. ნამდვილ ხალხს კრებდა და თბილისშიც მას შეკრიბა ნამდვილი ადამიანები. და ეს იყო ნამდვილი კამპანია, ეს იყო ნამდვილი სიხარული. და ეს იყო სიხარული, რომელიც არ მთავრდება, არამედ გაგრძელდება. და ამ გაგრძელების გარანტიად მე მინდა გითხრათ თქვენ, რომ პრეზიდენტად გასული მე ვიქნები თავიდან ფეხებამდე ქართული! თბილისი თქვენი ხმარა თუ არ მესმის? ერთად დადგომა რომ შევძლოთ, მაღლა იმედი არ არის წარსული, მთელი ცხოვრებაა ბოჭნება, ესაცნებაა ქართული. ჩემი მარჯვენა ფლანგი სად არის? ჩემი მარცხენა სად არის? და ჩემი ცენტრი? გირჩევ შემეგოა, მომედი დიდი ხნით, სურს და ბლომას უპასუხებ ყიმილით. თუ რამე ვისწავლეთ კიმილით, საქართველოს ვუყვარვარ ერთის ერთად შვილივით. თბილისი ძველი ფილმია, შეაფასებ კადრები, რეჟისორი გვატყუებს ცხოვრებაა შავ-თეთრი, არ მიცნობს არც ერთი, გონიათ მეც როლში ვარ, სცენარის შემცვალი, პუბლიკა შოკშია. ყველაფერი ქართული, ნამდვილი ქართული, გაგება ქართული, კაცობა ქართული, Mr. Dream, მოვლენა ქართული, Georgian Dream, ოცნება ქართული, მესმის ქართულად, მიყვარს ქართულად, ვგრძნობ და განვიცდი ქართულად, ნებისმიერ მწვერვალზე ასული, დავრჩები თავიდან ფეხებამდე ქართული. ჩემი თბილისი სად არის? ქართული. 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 ხედავ კლიპებში, პრესაში, ფიქრობ, ვიცნობ, თუ რამეს მივაქციე თვითონ, გაიხსენე ის რომ ბავშვობა გავწირე, ყველა ჩემი იარაღად ვაქციე, წაიკითხე თვალებში, ცხოვრებამ რა დამაწერა, ყველაფერი წამართვეს, სიყვარული სანამ ჯერა, და როცა წავიქეცი, არავინ არ ამაყენა, და როცა დავდექი, ვერავინ ვერ გამაჩერა, მახსოვს, გიყვები ნამდვილს, არავინ არ მგავს, არაფერი არ მცვლის, ვიცი საიდან მოვდივარ, ვიცი სად მივდივარ, პატარა ქართველი ნახე რა დიდი ვარ, მოვინდომე ქართულად, მოვიპოვე ქართულად, ყველა ჩემი მტერი ჩამოვიტოვე ქართულად, ვაშენებ მომავალს, ვამაყობ წარსულით, თავიდან ფეხებამდე ქართული. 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 სამართვი მიწა, ვერ სამართვი ღირსება, სანამ ვარ ქართველი, საქართველო იქნება, გვპირდები, ეს ყველაფერი მორჩება, როგორ გავჩერდე, მთელი თაობა მომყვება, საერთოდ არ ვაკეთებ, ან ვაკეთებ ქართულად, მოვედი კაცურად, წავალ კაცურად, რა უნდათ, არ მიცნობს არც ერთი, ავიღებ გრემის, ვიტყვი thank you ქართული აქცენტით. მოვიდა დრო, მოვიდა დრო, მომავალი ჩვენია, გავიხსნათ ქართული ოცნება, ქართული ოცნება..